ქალბატონო ნანა, მითხარ. ეხლა მარიამ დატოვე აქაურობა, მე შენ უკვე გითხარ. ძალიან კარგად კითხვა. შემოჭრილი ხარ იქ საიდან გითხარით რომ კეზერაშვილისგან ვფინანსდები ჯერ ერთი და მერე კიდე გადი ეხლა გარეთ. იქნებ მიპასუხებ? არ პასუხობ არაფერს და გადი გარეთ. გადი გარეთ. გადი, გადი, მშვიდად ვარ ძალიან დატოვე ეხლა ჩემი ოფისი და გაექრილი გადი. უკაცრავად ეს პატრულს გამოვიძახებ. ერთი წუთი, ჩემი ერთი წუთი, გადი გადი. ლობო, ეხლავე მოგწერ. გადაიღე პატრულს. გადი გარეთ. ეხლავე გარეთ გამოდი, გარეთ გამოდი. ჩემი შენ კარგი იყოს გქონდეს ამაზე საქმე აღიძრება სისხლის სამართლის, იმიტომ რომ ჩვენი ისე აღიძრება საქმე მაგას ჩვენი გადი გარეთ. ჩვენი გადი გააზიანა თქვენი ორგანიზაცია. გადი გარეთ. მითხარით, საიდან ფინანსდება თქვენი თქვენა ხართ ნაძირლები, თქვენა ხართ მატყუარები. არა, გამოიძახე პოლიცია. ერთი წუთი, რა უნდა ქნა ზურა გადაიღე. რა გადაიღე მე რაღაც გეუნებიან რომ გადი რა უნდა შემოდიხარ? რა? უფროსი გეუნება გადიო უნდა გამხვიდე მაშინ. ნორმალი. გადი გარეთ, ხო არა გადი ბიჭო, ერთი წუთი, შენ ნორმალური ხარ. გავა, გადი გარეთ. შენ ვინ ხარ? რას ქვია ვინა ვარ? რო გეუნება უფროსი გადი გარეთ. ვინ ხარ, ვინ გადი გარეთ ბიჭო, დავა. ერთი წუთი. გადი გარეთ, ნუ იღებ კამერა. ტექნიკა გაფუჭა. გადი გარეთ..